პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 5-საათზე. ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გამოშვებაში ნახავთ. ბრიუსელში საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს სხდომა მიმდინარეობს. ერთობლივი პრესკონფერენცია სხდომის დასრულების შემდეგ. გიორგი შაქარაშვილის განზრახ ჯგუფურად მკვლელობის საქმეზე 2 არასრულ წლოვანს 10 წლით და 6 თვით პატიმრობა მიესაჯა. ვაქცინაცია საქართველოში არ არის გამორიცხული ვაქცინაციის პროცესში ექიმების გარდა სხვა პრიორიტეტული ჯგუფები დაგეგმილზე ადრე ჩაერთონ. ამ წუთებში საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს რიგით მე-6 სხდომა მიმდინარეობს. სხდომის დასრულების შემდეგ ერთობლივი პრესკონფერენცია გაიმართება. ირაკლი ღარიბაშვილი, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი და ევროკომისარი ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში გააკეთებენ განცხადებებს. პრესკონფერენციას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზეთ. საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს სხდომაზე პრემიერის ხელმძღვანელობით ქართულმა დელეგაციამ ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების ერთწლიანი ანგარიში უნდა წარადგინოს. სხდომაზე საუბარი იქნება ქვეყნის პროგრესსა და ევროკავშირის წევრობისთვის საქართველოს მზადებაზე. საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს სხდომამდე ირაკლი ღარიბაშვილი, ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტი საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს ჟოზეფ ბორელს შეხვდა. პირისპირ შეხვედრაზე აღინიშნა ის პროგრესი, რომელიც ქვეყანას აქვს ეკონომიკის, პოლიტიკის და დემოკრატიზაციის რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით. ხაზი გაისვა მიმდინარე პოლიტიკური პროცესების კონსტრუქციულ დიალოგის რეჟიმში წარმართვის აუცილებლობას. პრემიერ-მინისტრმა ხელისუფლების მზადყოფნა ევროკავშირის მხარდაჭერით მიმდინარე შედეგზე ორიენტირებული დიალოგისთვის კიდევ ერთხელ დაადასტურა და იმედი გამოთქვა, რომ ოპოზიცია კონსტრუქციულ დიალოგს განაგრძობს. შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ გამოწვევებზე. პრემიერ-მინისტრმა ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. ირაკლი ღარიბაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრთან ერთად ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ევროკომისარ ოლივერ ვარჰეის შეხვდა ევროკომისიაში პირისპირ შეხვედრისას. ყურადღება გამახვილდა ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე, საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესსა და ასოცირების შეთანხმების ფარგლებში განხორციელებულ რეფორმებზე. ხაზი გაისვა ევროკავშირთან უფრო ღრმა ეკონომიკური და სექტორული ინტეგრაციის მნიშვნელობას. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ მთავრობას აქვს ამბიციური გეგმა საქართველოს 2024 წელს ოფიციალური განაცხადი გააკეთოს ევროკავშირის სრულფასოვან წევრობაზე და ამ მიზნისკენ მიმავალ გზაზე პოლიტიკური და ეკონომიკური რეფორმების განხორციელება გაგრძელდება. პოლიტიკური სპექტრი კი საქართველოში გადამწყვეტი დიალოგისთვის ემზადება. შეთანხმება მხარეებმა დოკუმენტზე ხელმოწერით უნდა დაადასტურონ, თუმცა მანამდე კრისტიან დანიელსონთან კიდევ ერთი აუდიენცია გაიმართება. ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფისში დილიდან იმყოფებიან კრისტიან დანიელსონი და ამერიკის ელჩი საქართველოში კელი დეგნანი. შვედ დიპლომატთან გამართული ბოლო შეხვედრის შემდეგ მართველი გუნდის ლიდერებმა კიდევ ერთხელ მოუწოდეს ოპოზიციას ქუჩიდან პარლამენტში გადაინაცვლონ. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი მეგობრების ჩართულობა ამ რეზულტატს მოიტანს, რაც იქნება გამოსავალი ჩვენი საზოგადოებისთვის აი ამ ძიმე პოლიტიკური კრიზისიდან და ეს არის ვადამდელი არჩევნები. ამ საკითხებს შორის ყველა მნიშვნელოვანია რა რამოდენიმე რომელიც მოითხოვს მყისიერად დაძვრას, რომ ეს პროცესი დაიძრას პრეზიდენტთან გამოსვლის. ასეთია პოლიტპარტნიორების განთავისუფლება მელიას და რურუასი და ასეთი არის შეთანხმება სვლაზე ვადამდელი არჩევნებისკენ. თუ პირველ დღეს მე ძალიან ოპტიმისტურად ვიყავი განწყობილი ვთქვათ დოკუმენტის გაცნობის შემდეგ, მაგრამ მეორე დღეს რაღაცები იცვლება, რაც ვთქვათ ჩემთვის არ არის ცნობილი მიზეზები ამ ცვლილებების. ვინ ცვლის დოკუმენტს? ბუნებრივია ხა ჩვენ ხო გვესმის, რომ ეს წინადადებები შვედეთში არ იბადება და საქართველოში იბადება და ეს არის ჩვენთან დისკუსიის, ხელისუფლებასთან დისკუსიის შედეგი. გირჩის გარდა სხვა პოლიტიკოსებმაც უნდა დაინახონ, რომ ამ დოკუმენტზე ხელის არ მოწერა ნიშნავს ევროპაზე უარის თქმას. ელჩების პოზიცია არის, რომ ამაზე დათანხმება მოხდეს კონსენსუსის გზით, როდესაც ყველა
პარტია, ოპოზიციური პარტია ამას თანხდება, ან აბსოლუტური უმრავლესობა. როდესაც პროცესი ბოლომდე მივა და განსაკუთრებით გადაწყდება, ხო, საკითხი და შეთანხმება პოლიტპატიმრებზე, ვადამდელ არჩევნებზე, რა თქმა უნდა, ხო, მე რა თქმა უნდა, ყველა მივიღებთ გადაწყვეტილებას და ჩვენ მივიღებთ ჩვენს გადაწყვეტილებას, ყველა მიიღებს თავის გადაწყვეტილებას. ჩვენ სამართლიანი პირობებიდან არ გავდივართ არსად. მხოლოდ ამის ქმა შეგვიძლია. ამის იგი ჩვენ სიღრმეში არ ჩავდიოთ ისე და ისე პირობა რომ არ დავარღვიოთ. დეტალების გამჟღავნება და ეს სიცრუის საუბარი კი არა. მეტი პასუხისგებლობა და ხვალდაზე ხო გაირკვევა მართლა რომ ჩვენი მხრიდან კეთდებოდა ის რაც უნდა გაკეთებულიყო, მეორე მხრიდან რა მივიღეთ პასუხი ხო უნდა გასცენ 2 თუ 10 დღის შემდეგ ვიღაცეებმა. აკაც არ დავკონკრეტდები. ყველაფერს ვაკეთებთ საერთო ინტერესის დასაცავად და არა მხოლოდ პარტიული ინტერესის დასაცავად. და იგივეს ვთხოვ და მოუწოდებ ჩვენს ოპონენტებსაც. არის ისეთი პუნქტები და ისეთი წინადადება, რომელიც არის რა თქმა უნდა, მხოლოდ სამართლიანობის პრინციპზე დაფუძნებული, რომ პრაქტიკულად შეუძლებლად მიმაჩნია, რომ ოპონენტებმა უარი განაცხადონ ასეთ წინადადების შეთავაზებისგან და უარი თქვან ამ შეთავაზებაზე. იხილეთ ამ ხანებში მოლაპარაკების პროცესში მაგალითად თუნდაც ისეთი დამოკიდებულება ოპოზიციონერთა მხრიდან, რომელიც ნუ სამწუხაროდ არ იყო მაინდამაინც კონსტრუქციული და ამის ამაზე ფიქრია მაგალითად ბოლო დროინდელი მოვლენების მეტყველებს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მაგალითად კაცრად ვიცავთ იმ პირობას, რომელიც უკავშირდება გაუხმაურებლობას, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებებთან დაკავშირებული დეტალებისა, ამის საპირისპირო მაგალითები ვნახეთ არაერთი ოპოზიციის მხრიდან. ეს არ არის სწორი დამოკიდებულება. პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა საკანონმდებლო პაკეტი, რომლის საფუძველზეც განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო იყოფა და ორ უწყებად ყალიბდება. შესაბამისი ცვლილება შეეხება საპარლამენტო კომიტეტებსაც. გავრცელებული ინფორმაციით, განათლების კომიტეტს პარლამენტში შალვა პაპუაშვილი უხელმძღვანელებს, კულტურის კომიტეტს კი ელისო ბოლქვაძე. ასევე გავრცელებული ინფორმაციით, კულტურის და სპორტის მინისტრი თია წულუკიანი იქნება, თუმცა ამ ინფორმაციას ჯერ ოფიციალურად არ ადასტურებენ. თუ გინდა სფეროს დავეხმაროთ, მაგალითად ამ შემთხვევაში კულტურას დავეხმაროთ, სამინისტრო და ახალი ბიუროკრატია კი არ უნდა შევკრათ. არამედ კონცეფციები უნდა დავდოთ, ხედვები უნდა დავდოთ, სტრატეგია უნდა დავდოთ. ორი წლის წინ ცალკე იყო კულტურის სამინისტრო, მაგრამ დავეხმარეთ ამის კულტურა, ამით კულტურას. კულტურის სამინისტრომ უნდა კულტურის პოლიტიკას გაუწიოს კოორდინაცია და ორგანიზება უფრო უკეთესი უნდა იყოს, მე ვფიქრობ. ჩვენი კულტურის წარდგენისა საზღვარგარეთ. არ არის დასამალი, რომ საუბარია და საკმაოდ ინტენსიური სხვა აზრი არ მომისმენია ყოველ შემთხვევაში, რომ თეატრ ლუკიანის კანდიდატურა განიხილება. მე პირადად მხარს უჭერ. ბიუროკრატია უფრო შემცირდება, რაც მნიშვნელოვანია ქართული სპორტის განვითარებისთვის, იმიტომ რომ იქ არის პესერი გადაწყვეტილებები მისაღები, არის ბევრი გამოწვევა სპორტში, იგივე როგორც კულტურაში. მე ვფიქრობ, რომ თეატრულიანი იქნება საუკეთესო კანდიდატურა, რამე თუ ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ მენეჯმენტი სამინისტროების უნდა იყოს უმაღლესი. პარტია მოქალაქეების ლიდერი აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს კორუფციაში ადანაშაულებს. ალეკო ელისაშვილი ბულვარში 19 სართულიანი კორპუსის მშენებლობას აპროტესტებს და ამბობს, რომ ბათუმში საკრებულო და მერია გადაწყვეტილებებს ვერ იღებს. ელისაშვილს პარლამენტის ხდომაზევე უპასუხა თია წულუკიანმა, ქართული ოცნების დეპუტატმა იმედი გამოთქვა, რომ თორნიკე რიჟვაძე ალეკო ელისაშვილის წინააღმდეგ სასამართლოში ცილისწამებაზე სარჩელს შეიტანს. ბათუმის გენგეგმა უკვე ღმერთმა უწყის მერამდენე ჯერზე ჩავარდა და ჩავარდა აგერ ბოლოს ერთი კვირის წინ. გენგეგმა ჩავარდა, მაგრამ შენებლობები არ ჩერდება და მიდის კოსმოსში კორპუსები. ვისაც რაც უნდა იმას აშენებს, სადაც უნდა იმას აშენებს, როგორც უნდა ისე აშენებს და კაცი გამკითხავი არ არის. ყველაზე მნიშვნელოვანი ბათუმში ყველამ ვიცით, ეს არის ბულვარი. მე-19 საუკუნის ბოლოს გაშენებული ბულვარი, რომელსაც აქვს კულტურული ძეგლის, კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსი მინიჭებული. ეს იმას ნიშნავს, რომ იქ აშენება არაფრის არ შეიძლება. არადა 19 სართულიანი კორპუსი შენდება. სამი თვეა ბათუმელები აპროტესტებენ.
სამი თვიამად ყურს არ უგდებს არავინ. როგორ ჩანს, ბატონ რიჟვაძეს თუ მის სემკრთამს დაიდგავს თავზე კორპუს და ისე ივლის და არ შეაწუხებს საერთოდ ნამუსი. ბატონ რიჟვაძესთან ამ თემაზე მქონია საუბარი და მინდა დაგარწმუნოთ, რომ ის არის ერთ-ერთი, ვინც ამას თავის დროზე შეეწინააღმდეგა, როდესაც პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილის დროს იქ 9 და 12 სართულიანი კი არა, ათეულობით სართული უნდა აღმართულიყო და რიჟვაძე იყო ის, ვინც, ასე ვთქვათ, მინიმუმამდე დაიყვანა ის ზიანი, რაც დღეს მაინც გვაქვს და ვთქვი, რომ ეს არც მე არ მომწონს. მე მჯერა, რომ ბატონი რიჟვაძე მოძებნის დროს, რომ თქვენ წინააღმდეგ სარჩელი შეიტანოს ცილის წამებაზე, იმიტომ რომ თქვენ დანაშაულში ამხილეთ, ის ქრთამისაღება დანაშაულია, რეალობას გავიხსენებ უბრალოდ, რომ თქვენ თქვით ასეთი რამ: პარლამენტში დევს 90 ცალი მუთაქა ქართული ოცნებიდან, ეს ჩვენ ვართ ძვირფასო კოლეგებო მუთაქები, და 60 მგელი რომ შევალთ იქ, ნახეთ რას დავატრიალებთ. ეს ხომ თქვენი სიტყვებია, თქვენი სიტყვები. ეხლა ჩვენ ვართ აქ 90 ცალი მუთაქა და თქვენ გლობის ვერაფერი მე ვერ შეგატყვეთ. თქვენ ფარისევლობა შეგატყვეთ, ბანვალეკო, იმიტომ რომ რითომ წუხართ ახლა თქვენ ბათუმის, რაგაცინებთ თქვენ ადგილას რო ვიყო ვიტირებდი დილიდან საღი, რაგაცინებთ? რა თავს აკიცინებთ, კაცო? თქვენ ხართ ჩვეულებრივი ფარისეველი, რომელიც წუხს ვითომ ახლა ბათუმის ბულვარზე და კულტურულ მემკვიდრეობაზე ერთადერთი კაცი, წევრი ჩემს კომიტეტში, რომელიც წინააღმდეგ წავიდა იმისა, რომ კულტურას, ქართულ კულტურას ყოლოდა თავისი სამინისტრო. ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ინიციატივით მიმდინარე მოლაპარაკებების პარალელურად დინო ბურჯანაძე რუსეთის როლზე საუბრობს. ერთიანი საქართველოს ლიდერი აცხადებს, რომ ჩრდილოელ მეზობელთან კომუნიკაცია აუცილებელია. დინო ბურჯანაძე, მე ხომ ასკვისთან ინტერვიუში თქვა, რომ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების გაუმჯობესება მხოლოდ ვლადიმერ პუტინს შეუძლია. ჟურნალისტის კითხვაზე, ნანობს თუ არა, რომ პუტინს ხელი ჩამოართვა, ბურჯანაძე პასუხობს, რომ არა. დინო ბურჯანაძის ამ განცხადებებს მოყვა შეფასებები ქართველი პოლიტიკოსების მხრიდან. პოლიტიკურ შეფასებებში ასრთა სხვადასხვაობა არ არის. Парламентские выборы, когда вот новое поколение не жалеете, что Арнанобт, რომ ვლადიმერ პუტინს ხელი ჩამოართვით? Арнанобт, რამდენად რთული და მძიმეც არ უნდა იყოს რუსეთთან საუბარი საჭიროა. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს რუსეთთან, მაგრამ მე ვიცი, რომ რუსეთში ერთადერთი ადამიანი, რომელსაც შეუძლია დადებითი, ასევე უარყოფითი გავლენა მოახდინოს რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე, ნამდვილად არის ვლადიმერ პუტინი. თუ საქართველოსი მოსახლეობა სურს ნამდვილად შეცვალოს რუსულ-ქართული პოლიტიკა, მაშინ უნდა ისაუბრონ იმ ადამიანთან, რომელსაც ნამდვილად შეუძლია გავლენა მოახდინოს ამ პოლიტიკაზე. მიმაჩნია, რომ შესაძლებლობა ისაუბრო რუსეთის პრეზიდენტთან არის პოზიტივი. реально повлиять на эту политику. Первый Путин არის ოკუპანტი და ოკუპანტი ოკუპაციის პროცესში დადებით როლს ვერანაირად ვერ ითამაშებს. ეს თალსახა. მეორე, ჩვენი და ბურჟანაძის პარტიის პოზიციები რადიკალურად განსხვავებულია, განსაკუთრებით საგარეო პოლიტიკის, უსაფრთხოების და ბევრ სხვა საკითხში. ერთადერთი, რაშიც თანამშრომლობთ ოპოზიციური პარტიები, ეს არის არჩევნების საკითხი. შემზარავია, როდესაც ოკუპანტი ქვეყნის პრეზიდენტი, ადამიანი, რომელმაც ხალხი დაგვიხოცა უბრალოდ ტერიტორიები წაგვართვა და დღემდე ქართულ სახელმწიფოს აბუჩად იგდებს, ასეთ კაცისთვის ხელის ჩამორთმევა პატივი რომ გონია ადამიანს, ქართულ პოლიტიკოს, ეს ფაქტი არის ძალიან შემზარავი. ნათელი დემონსტრირება უპრინციპობის, უპრინციპობის და ღირებულებების უქონლობის ოპოზიციის რიგ მესვეურთა შორის. ეს რა თქმა უნდა რომ არ არის მისაღები და გასაზიარებელი დამოკიდებულება საზოგადოდ ისეთი საკითხების მიმართ, რომელიც შეიძლება ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე მეტად მნიშვნელოვან საკითხებს და ყველაზე მეტად სენსიტიურ თემებს ეხებოდეს. მსგავსი დამოკიდებულებები, რასაკვირველია, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მოწმობს მხოლოდ უპრინციპო დამოკიდებულებების არსებობას ოპოზიციის ფართო წრეში. ამ განწყობებს არც მალავდა ქალბატონი ბურჯანაძე და ფაქტია, რომ არც ახლა არ მალავს, ხო? ამიტომ ეს მათ უნდა გადაწყვიტონ, ვისთან ერთადაც მოიაზრებიან ისინი ამ ინტერესების გამტარებლები პროდასავლელებად და სხედან ერთ მხარეს, არიან ისინი ერთნი მათ ეს საერთო ღირებულებები თუ არა? ეს მათ უნდა გადაწყვიტონ. ქართული ოცნება არის გუნდი, რომელიც დამოუკიდებლად მართავს ქვეყანას და რომლის მთავარი ამოცანაც არის უკეთესი ხვალინდელი დღე.
გიორგი შაქარაშვილის განზრახ ჯგუფურად მკვლელობის საქმეზე ორი არასრულწლოვანის განაჩენი ცნობილია, ორივე მათგანს 10 წლით და 6 თვით პატიმრობა მიესაჯა, რას აცხადებს ბრალდების და დაცვის მხარე. სანდრო გამსახურდია გვერდდება პირდაპირ ეთერში. არასრულწლოვან ზხს და დანაშაულის ჩადენის მომენტში მყოფ არასრულწლოვან აკაკი ქრიუშულს თავდაპირველად ცხედის რაიონული სასამართლოს მოსამართლემ 14 წლით მიუსაჯა თავისუფლების აღკვეთა, თუმცა ორივე მათგანზე გავრცელდა არასრულწლოვანთა მართსაჯულების კოდექსი, რის თანახმარაც 1/4 მათ მოაკლდათ და საბოლოოდ სასჯელის ვადად, როგორც აღინიშნა მათგანის საზღვრად 10 წლითა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა. სასჯელის ათვლა კი დაიწყო მათი დაპატიმრების მომენტიდან. ჯარდებულების უფლებადამცველები დღევანდელ სასამართლოს ხდომას პროტესტის ნიშნად არ დაესწრნენ. ისინი ამბობენ, რომ ერთი კვირის წინ ცხედის რაიონული სასამართლოს მიღებული გადაწყვეტილება არის უსაფუძვლო და არანაირი კანონიერი და სამართლებრივი საფუძველი მას არ გააჩნია. ისინი გეგმავენ, რომ ჯერ სამივე ინსტანციაში გაასაჩივრონ საქართველოში და ეს საქმე და თუკი მათთვის სასურველი განაჩენი არ დადგა, მოგვიანებით მიმართონ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოს. დღევანდელ სასამართლოს ხდომას დაესწრნენ ასევე ჯარდებულების ახლობლებიც, მათ მცირე საპროტესტო აქცია გამართეს ხელის რაიონული სასამართლოს შესასვლელთან. გამყნებელი განაჩენის დადგენის სამართლებრივი საფუძვლები არ არსებობდა, პირდაპირ მტკიცებულებები ამ საქმეში არ არსებობს. ესენი არიან ვიმეორებ კიდევ და კიდევ უდანაშაულოები და მათ მიმართ უნდა დამდგარიყო გამამართლებელი განაჩენი. აბსოლუტურად ყველა სამართლებრივ ბერკეთს მიუმართავთ, რომლითაც ჩვენ დავადასტურებთ ამ ადამიანების, ამ ბრალდებულების უდანაშაულობას. მიუმართავთ თუ არა სტრასბურგის სასამართლოს, ამას გვიჩვენებს აპელაციაში დამდგარი შედეგი და შემდეგ უზენაეს სასამართლოში დამდგარი შედეგი. ჩვენ ვაპირებთ ამ უსამართლო და უღირსი გადაწყვეტილების გასაჩივრებას ზემდგომ ინსტანციებში და ჩვენ აუცილებლად წავალთ სტრასბურგის სასამართლოში და სტრასბურგის სასამართლოს იმსჯელებს ამ მტკიცებულებების არარსებობის ფონზე გამოტანილი დაუსაბუთებელ და უკანონო გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. საპირისპირო არის ბრალდების მხარის პოზიცია. პროკურორის თქმით, საქმეში არსებობდა არაერთი პირდაპირ მტკიცებულება, რამაც დაადასტურა ჯარდებულების მიერ ჩადენილი დანაშაული, მათ შორის ესენი გახლავთ მოწმეთა ჩვენებები, ასევე ექსპერტიზის დასკვნები და ამონაწერების სატელეფონო ანძებიდან. ბრალდების მხარე ითხოვდა, რომ მაქსიმალური სასჯელი ყოფილიყო განსაზღვრული არასრულწლოვანი მსჯავრდებულების მიმართ. გარდა ამისა, პროცესის დასრულების შემდეგ გენერალურმა პროკურატურის წარმომადგენელმა, უბრალოდ ცხედის რაიონული პროკურატურის წარმომადგენელმა ისაუბრა ასევე მსჯავრდებულების და მათი უფლებადამცველების თუ ახლობლების ქმედებებზეც. სასამართლომ განუსაზღვრა 10 წელი და 6 თვე ორივე მსჯავრდებულს. მაქსიმალური სასჯელი ამ შემთხვევაში რაც შეეძლო სასამართლოს განესაზღვრა იყო 12 წლის თავისუფლების აღკვეთა. სასამართლომ შეასრულა თავისი ფუნქცია, მოისმინა ყველა ის მტკიცებულება, რომელიც ჩვენ წარვადგინეთ და დოკუმენტები ასე დავარქვათ და არაფრის მომცემი მოწმეები, რომელიც დაცვის მხარემ წარმოადგინა და ამის საფუძველზე მიიღო, რა თქმა უნდა, სამართლიანი გადაწყვეტილება. სამწუხაროა ის, როდესაც ადამიანი, ახალგაზრდა ადამიანი, პატარა ბიჭი აღარ არის ამ ქვეყანაზე, მას სიცოცხლე მოუწყეს მსჯავრდებულებმა უკვე და ისევ მათი ახლობლები, მათი ოჯახის წევრები და მათი საახლობლო წრე გამოდის ქუჩაში და ისინი გამოთქვამენ პრეტენზიას, რომ თურმე უპატრონოდ დარჩნენ. როგორც იცით, ზუსტად ერთი კვირის წინ ორ არასრულწლოვანთან ერთად სამი სრულწლოვანიც გიორგი შაქარაშვილის განზრახ ჯგუფურად მკვლელობისთვის ცნეს დამნაშავედ. 16-16 წლით პატიმრობის აღკვეთა მიესაჯათ გაგნიძეს, რევაზიშვილსა და ჩიქოვას. მადლობა, სანდრო გამსახურდია, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩირაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დაწყებული გამოძიების ფარგლებში, კერძოდ სიცოცხლის სავარაუდო მოსპობის საქმეზე ჟურნალისტები ნოდარ მელაძე და მაკა ჩიხლაძე მაგისტრი მოსამართლის წინაშე გამოიკითხნენ. ჟურნალისტები გამოკითხვაზე ადვოკატთან ერთად იმყოფებოდნენ. მათი თქმით, შეკითხვები დაუსვეს ქვემო ქართლის ყოფილი გუბერნატორის ლევან მამალაძის მიერ გაკეთებული განცხადების ირგვლივ, სადაც მამალაძემ თქვა, რომ ნოდარ მელაძის და მაკა ჩიხლაძის მკვლელობა იგეგმებოდა მიხელ სააკაშვილის და ზურაბადეიშვილის მხრიდან. ნოდარ მელაძემ განაცხადა, რომ მას შესთავაზეს სახელმწიფო დაცვა, რაზეც უარი თქვა, რადგან სამართალ დამცველებმა მისი თქმით ქვეყანაში უნდა შექმნან უსაფრთხო გარემო, მათ შორის ჟურნალისტებისთვის. აინტერესებდათ
ხომ არ მქონდა კომუნიკაცია ან ლევან მამალაძესთან, ან ლევან მამალაძის მიერ დასახელებულ პირებთან, ან მანამდე თუ ვიცნობდი მათ და მქონდა თუ არა კომუნიკაცია. ხო კიდე, ანუ აი, როდესაც მოусმინე ამ ინტერვიუსო, ახქმა როგორი დაგრჩაო შენ პირადად, რამდენად სერიოზული შეიძლება იყოსო ეს მუქარაოდ, ან მე როდესაც მოусმინე ფრაგმენტს, ჩემთვის იმ წამს არ იყო ახქმული ეს როგორც მყისიერ საფრთხე. კითხვები იყო სტანდარტული, როგორც ხვდები ნოდარ შემთხვევაშიც და ჩემ შემთხვევაშიც, პირადი ინფორმაციის შემცველი და ასევე საქმესთან დაკავშირებული, მქონდა თუ არა რაიმე სახის კომუნიკაცია ამ ინტერვიუს შემდეგ, ან მანამდე ლევან მამალაძესთან, მიხელ სააკაშვილთან, ან ზურაბ ადეიშვილთან და სამივე შემთხვევაში ჩემი პასუხი იყო, რომ არა. ჩვენ ვუთხარით, რომ თუ დამატებითი მტკიცებულებები საქმეში არ არსებობს, მაშინ ჩვენ რეალურ საფრთხეს ისედაც ვერ ხედავთ. ახლა კი როგორია ეპიდვითარება ქვეყანაში? ბოლო 24 საათში ქვეყანაში კორონავირუსი 527 ადამიანს დაუდასტურდა, აქედან უმეტესობა 290 თბილისში აღირიცხა. შემდეგ მოდის იმერეთი 79 შემთხვევით, მესამე ადგილზე კი არის აჭარა 18 ინფიცირებულით. კოვიდ სტატისტიკის დღიური მონაცემებით დადებითობის მაჩვენებელი 1.91%-ია. ბოლო დღე-ღამეში 128 პაციენტი გამოჯანმრთელდა, 8 ინფიცირებული სამწუხაროდ გარდაიცვალა. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე არ გამორიცხავს, რომ ვაქცინაციის პროცესში ექიმების გარდა სხვა პრიორიტეტული ჯგუფები დაგეგმილზე ადრე ჩაერთონ. საუბარი ასაკობრივ ჯგუფებზე. ამ დროისთვის ერთიან ბაზაში უკვე დარეგისტრირებულია სამედიცინო სფეროს 5000-მდე წარმომადგენელი, 1500-მდე ექიმი კი უკვე აიცრა. ვაქცინაციის მიმდინარეობას დღეს რესპუბლიკურ კლინიკაში აკვირდებოდა ჯანდაცვის მინისტრი. ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, რომ სალომე ზურაბიშვილი 18 მარტს კოვიდ საწინააღმდეგო ასტრაზენეკას ვაქცინით აიცრება. ინფორმაციას პრეზიდენტის ადმინისტრაცია არცელებს. ამავე ინფორმაციაში ნათქვამია, რომ პრეზიდენტი ვაქცინის გაკეთებისკენ მოუწოდებს საპასუხისმგებლო თანამდებობაზე მყოფ ყველა პირველ პირს. ექიმები მოტივირებულები არიან ვაქცინაციის პროცესის მიმართ. ჩვენ ვართ მჭიდრო კონტაქტზე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციასთან და ევროპის მარეგულირებელთან, სადაც მიმდინარეობს ამ ეტაპზე თათბირი, თუ როგორ უნდა წარიმართოს შემდეგი ვაქცინაციის პროცესი და ასევე რა რეკომენდაციები იქნება გაცემული, რის თანახმადაც, რა თქმა უნდა, საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს შემდგომში იმოქმედებს. ამ კვირაში ვფიქრობთ, რომ უფრო აქტიურად გამოიკვეთება მათი ინტერესი და ასევე რეგისტრაციის სურვილი. შემდეგ უკვე დაავადებათა კონტროლის ცენტრი და სამინისტრო ვაქცინაციის საბჭოსთან შეთანხმებით, რა თქმა უნდა, ასევე აქტიურად განიხილავს იმ ვარიანტსაც, ხომ არ შეიძლება დროზე ადრე უკვე სხვა პრიორიტეტული ჯგუფების ვაქცინაციაში ჩართვა. აქ საუბარი მაქვს უკვე ასაკობრივ ჯგუფებზე, მაგრამ ჯერ უნდა ვნახოთ, რამდენად სრულად მოხდება 53000 დოზის გამოყენება სამედიცინო პერსონალის მიერ. პარლამენტის ვებ-გვერდზე დღეს კიბერთავდასხმა განხორციელდა. ვებ-გვერდზე დროებით შეიზღუდება პარლამენტის პლენარული სხდომებისა და სხვა ღონისძიებების პირდაპირი ტრანსლაციები. განცხადებას პარლამენტი ავრცელებს. ამავე განცხადებაში ნათქვამია, რომ პრობლემის აღმოფხვრამდე პირდაპირი ტრანსლაციები შეგიძლიათ იხილოთ სოციალურ მედიაში საქართველოს პარლამენტის ოფიციალურ გვერდებზე. სატრანსპორტო პოლიტიკაში ცვლილებებია. დეტალებზე თბილისის ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძე მისაუბრა. მისი თქმით, 1 აპრილიდან მოქალაქეებს ერთხელ აღებული ბილეთით საათნახევრის განმავლობაში მეტროთი, ავტობუსით და ახალი მიკროავტობუსით მგზავრობა შეეძლებათ. სავარაუდოდ შემოდგომიდან კი ტაქსის რეფორმის მომდევნო მესამე ეტაპი დაიწყება, რაც ბაზრის ეკონომიკურად გაძლიერებას ითვალისწინებს. იგეგმება ზონური პარკირების გაფართოებაც. არ არის გამორიცხული ლილო სამგორი აეროპორტის მიმართულებით მიწისზე და მეტროს პროექტის განხორციელებაზე თბილისის მერიამ უარი თქოს. გვჭირდება თუ არა სამგორის მიმართულებით მიწისზე და მეტრო. დღეს რთულია ამ გადაწყვეტილების მიღება. ტექნიკურ-ეკონომიკური ქულება ჩაბარებულია და მხოლოდ გადაწყვეტილებაა მისაღები და ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ მაშინ, როცა ამის დრო იქნება. დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, მაშინ, როცა განახევრებული არის მოთხოვნა საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და შემცირებული არის საბიუჯეტო შემოსავლები და გვაქვს ქვეყანაში და მთელ მსოფლიოში ეკონომიკური კრიზისი, რა თქმა უნდა პრიორიტეტები გადალაგებული არის. დღეს ყავს 1500 მიკროავტობუსიანი მიკროავტობუსების ბაზარი, პარკი, რომელიც ახალმა სატრანსპორტო სისტემამ შეამცირა და გახდა 1000 ერთეული. ჩვენ 300 ერთეული ჩვენ თვითონ ვიყიდეთ და ეხლა
ვაწარმოოთ კომპანიასთან მოლაპარაკებები, რომ ხდება მთლიანად ამოღება ყვითელი მიკროავტობუსების ჩვენი სატრანსპორტო ბაზრიდან. გავზარდეთ ავტობუსების რაოდენობა, ჩვენ ესე იგი არ ამხოლოდ ვანაცვლებთ ავტობუსებს, არამედ რაოდენობრივად ვზრდით. მომდევნო წლების განმავლობაში ჩვენი სისტემა აწყობილია 6, 8, 10, 12 და 18 მეტრიან ავტობუსებზე. საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფელ პატარა მეჯვრისხევში ახალი სკოლის მშენებლობა დასრულდა პროექტი მთავრობის დაფინანსებით განხორციელდა. 150 ბავშვისთვის განკუთვნილი სკოლა თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად აშენდა საკლასო ოთახების გარდა კეთილ მოეწყო სკოლის ეზოც. სასწავლო დაწესებულება სრულად ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. მუნიციპალური განვითარების ფონდის და სახელმწიფო ბიუჯეტის მთავრობის დახმარებით საჩუქარი გადავეცით ბავშვებს 150 ბავშვზე გათვლილი თანამედროვე სტანდარტების სრულად ახალი სკოლა. ეს არ არის ერთადერთი სკოლა რეგიონში, ფონდმა უკვე დაასრულა 4 სკოლის მშენებლობა და მიმდინარე გვაქვს კიდევ 3 ახალი სკოლის მშენებლობა და 4 სკოლის სრული რეაბილიტაცია. ჯამში რეგიონისთვის წლევანდელ წელს 15-20 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. ეს არის კიდევ ერთი წარმატებული ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც დაპირებული იყო და ჩვენი მონდომებით განხორციელდა. რა დარწმუნებული ვარ, რომ აღნიშნულ სკოლაში ძალიან ბევრი წარმატებული სასიქადულო მამულიშვილი გაიზრდება. დავათვალიერეთ სკოლა, ნახეთ პედაგოგები, მოსწავლეები და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ უაღრესად კმაყოფილები არიან მოსწავლეები, რომლებიც დიციხალოს გამოხატავენ. ასევე პედაგოგები კომფორტულ გარემოში შეძლებენ განათლების მიწოდებას. აღნიშნული სკოლა მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ პროგრამაში განხორციელდა და 2 მილიონ ლარზე მეტი დაჯდა. აშენდა ეს ბრწყინვალე შენობა, რომელიც დღეს ასე გვახალისებს და გვაბედნიერებს, რასაც ნიშნავს, ძალიან კმაყოფილები ვართ, უზომოდ ბედნიერები ვართ და უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომლებმაც დიდი წვლილი შეიტანეს აი ამ სკოლის აშენებაში. საკონტრაქტო სამხედრო სამსახურში მიღება გრძელდება, მსურველი უნდა იყოს 18-დან 35 წლამდე საქართველოს მოქალაქე. სამხედრო მოსამსახურეები უზრუნველყოფილი იქნებიან ნატო სტანდარტების უმაღლესი ხარისხის უნიფორმით, სამხედრო აღჭურვილობით, კვებით, უფასო სამედიცინო მომსახურებით, სოციალური და სამართლებრივი დაცვით. აქვე გეტყვით, რომ პირველად თავდაცვის ძალების ისტორიაში გასულ წელს ირაკლი ღარიბაშვილის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით საწყისი საბრძოლო მომზადების კურსზე ჩარიცხული რეკრუტები 500 ლარის ოდენობის ანაზღაურებას იღებენ. დიდი ხანია უკვე სრულილი მაქვს ყოფილიყავი ჯარისკაცი. ახლა კი მეძლევა შესაძლებლობა, რომ გავიარო ეს ბისითი კურსი და იმედი მაქვს წარმატებით გავივლი, რომ შემდგომ ჩავირიცხო თავდაცვის ძალებში. ბისითი მაძლევს იმ შანს, რომ ცხოვრებაში მიზანს მივაღწიო, ბევრი კარგი ნაბიჯი გადავდგა, ვემსახურო პირველ რიგში საქართველოს. პირად შემადგენლობა გადაინაცვლებს ახალქალაქის ბაზაზე, სადაც გავივლიან საკონტრაქტოს 8-კვირიან პროგრამას. მიღება გრძელდება, რეგისტრაცია გრძელდება, ნაკადიც არ წყდება. კურსი მოიცავს 8 კვირიან პროგრამას, რომლებშიც შეისწავლიან სხვადასხვა დისციპლინებს. ეს არის სამწყობრო მომზადება, საცეცხლე მომზადება, ფიზიკური მომზადება, სამხედრო ტოპოგრაფია, ტაქტიკური მომზადება, საინჟინრო მომზადება და კავშირგაბმულობა. ჩორუწყუში კიდევ ერთი საზოგადოებრივი ცენტრი შენდება, ეს უკვე მერვე ფილიალი იქნება, რომელიც სამეგრელოს რეგიონში გაიხსნება. ადგილობრივი მოსახლეობა 200-ზე მეტი სახელმწიფო თუ კერძო სექტორის მომსახურების მიღებას ადგილიდან გაუსვლელად შეძლებს. აქვე გეტყვით, რომ დღეისათვის მთელი ქვეყნის მასშტაბით 25 იუსტიციის სახლი და 85 ცენტრი ფუნქციონირებს. ადგილობრივი მოსახლეობისთვის ეს იქნება კიდევ ერთი ახალი შესაძლებლობა იმისთვის, რომ სახელმწიფო და კერძო სერვისები უკვე განახლებული ინფრასტრუქტურაში ძალიან სწრაფად და კომფორტულ გარემოში მიიღონ, რაც რა თქმა უნდა არის იუსტიციის სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ჩვენს ეთერში კი ახლა რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დაბრუნდებით, დაგველოდით.
ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებში საქართველოს ევროკავშირის ასოცირების საბჭოს სხდომა იმართება ბრიუსელში. სხდომა სავარაუდოდ დასრულდება რამდენიმე წუთში და სხდომის დასრულების შემდეგ უკვე გაიმართება ერთობლივი პრესკონფერენცია. ირაკლი ღარიბაშვილი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი და ევროკომისარი ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში გააკეთებენ განცხადებებს. რა განცხადებები გააკეთდება ერთობლივ პრესკონფერენციაზე, ამას უკვე ნახავთ დღის ქრონიკაში. რუსა შელია უნდა შემოგვერთდეს. რუსა, მოგესალმები. საღამშვიდობისა, სანამ დაიწყება პრესკონფერენცია, ჩვენ უნდა ვისაუბროთ რეფორმაზე, ჯანდაცვის სისტემაში, სამოქმედო გეგმა, რომელიც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტებმა მოამზადეს დღეს ჯანდაცვის სამინისტროში. წარადგინეს უკვე ეს გეგმაც დოკუმენტი დაავადების დიაგნოსტიკის, მკურნალობის, პროფილაქტიკის კუთხით, ღონისძიების ხარისხისა და ექიმების კვალიფიკაციის ამაღლებას გულისხმობს. რეფორმის დეტალებზე უფრო ვრცლად ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძესთან ერთად ვისაუბრებთ და ბუნებრივია შევეხებით ვაქცინაციის პროცესსაც. რა მონაცემები გვაქვს ქვეყანაში ვაქცინაციის დაწყების მეორე